Is that traditional, Zane? I just built Rage Blade last season. An old Wit's End which had lifesteal. Or healing on hit, I should say. Okay, I'm going to go to the next one. I mean, hopefully this game will go okay. Didn't know you could miss a miss a non, you know, non skill shot, but yeah, I am proving you wrong. So one grabs both of us. Timo got a kill. I doubt I'll be able to chase him unless he stays. I mean, if we start working up, then it's like we're assuming Timo is stupid. He might be. I mean, he sees the teleport, he's back in, yeah. Right, for this build, I didn't actually think about using the jungle, but we're going to go Nashes into Everfrost. Nashes gives us the clear. Bomb is gone. No wards and dragon. We might be able to sneak it. We steal their bomb plan. Hi there. Okay, Bard. He's just here. We got potions. What's Gragas gonna do? If Bard actually walked up and warded dragon instead, well, then we do this. Or rather, we wouldn't do this. But he didn't. We're in position for that Gragas. Maybe. If they dive. Actually, how much do we need Dion here? We don't really. We'll be okay with Rico both for now. This isn't going to be too much stronger for a long time. So let's just go ahead and get what we need. Lost Chapter gives mana regen, which we don't need. It does give 10 ability haste, pretty good. Let's go for boots and two boots. It's kind of scuffed, but it'll work out in the end. This hasn't done much, and I've outfarmed them. Very nice. And we've got a herald for one of these lanes. Guess we'll just do it. Bard is here. I get an ice formula. I'm not going to know. I got to get a couple of us and jammy. I'd rather be jammy. We had to bait him a bit. I'm at the jam. You had to be jammy. I also had to play around with potential Lucian for mid lane. Nice. We're all going very well. I'm going to go to the next one.
მომდენო ფაილში ბაშო ბინომიალური განაცლება გადაკეთებ ბინომიალური ბინომიალური როგორ მიიღება გახსოვთ ბინომიალური განაცლება ენჯერმა ჩატარო ბერნული და უნდა შეგვიძლია ბინომიალური განაცლება არის ენჯერ ჩატარებული თაში წარმატებულთა რაოდენობა. Because at least with jungle, I can feel like, I could have done something about that thing on the map. Because I am the map. But you play top lane, it's just like, oh, that lane's at it again. In this case, I'm okay. I'm not that bad. This is okay. Going a bit behind, it's okay. There are some people probably thinking Volkar's bot kind of a troll. It's not that bad. We have Evolution mid, so team comp-wise, it's not bad at all. Therefore, it's just about laning phase, and Volkar's would do pretty well. Because one trick is all I think. Nice name. Really needs back, but I want to clear my whole jungle. I don't want to give Gragas an opportunity here. I mean, it doesn't look like he's doing much, but... you know, just in case. I don't want to assume he's stupid, you know? So disrespectful to do that. Well, this is just farming simulator, but hey. So was Aatrox. He had really good ganks, though. In fact, that's one of the only times he saw compared to play in, like, Season 3. I believe was just because Q was that good. Like if you landed Dark Flight, it was basically not horrible. I was going to say nowadays, but obviously he's not in the game anymore. But later on, he was very easily stoppable, even though it was apparently unstoppable. Ah, damn, really? I mean, I'll take it. No Everfrost. Next time, I guess. Can we call that an AP's endgame? I mean, we did start building in Ashes, and we did solo a lot of objectives with basically high health for the whole time. You basically play a normal Xin Zhao with some attack speed. And I'd like to believe that having attack speed makes you a better duelist as well, so we'd take on the enemy jungler quite well. I think, yeah, there Gragas actually went AFK after failing in the gank. Maybe his team flamed him. No idea. GG. Come back next time, because I got a short video this time, but I'm sure we'll get more in the future. Please. I'm struggling for content. Please be happy with this. Daily uploads are hard. I'll try to get back on into it, though. Thank you for everyone who's watched. And everyone who is subscribed, thank you again. I will upload more. Give me this little time. It's been a little while since my last upload. For reasons, so I'll get back on to it. If you're not subscribed, and I know that with every video on YouTube, most people aren't, consider subscribing if you like off-meta content. Thank you very much. Take care. And I'll see you in the next one. İçiş var ya, çavşat kısı. Ya. Hani kod? Ev kısı. Hani kod ev kısı. Bu ne fiko monoton oluyor. Hani kod ev kısı. Maşin ev kısı ko şemtkoyutçi de gamo var titon. Ev kısı. Şemtkoyutçi de çavşu ya şemtkoyutçi de ya. Ev kısı ya şemtkoyutçi. Oda აღმოჩნდა რომ ამის განაწილების ფუნქცია უკვე 6-ის განაწილების ფუნქცია იქნება ზუსტად ის რანდი. ანუ თანაბარი განაწილება 0-1-ს. ეგეთი ფაქტია სწორი რომ თუ განაწილების ფუნქციაში ჩასვავ შემთხვევით ციდეს რომლის განაწილების ფუნქციაც ეს არის. მაშინ აი ამ შემთხვევით ციდეს ეკნება თანაბარი განაწილება 0-1-ზე. აი ამის დავაჩვენოთ ახლა ეგ მარტივად და მერე იმის აქედან კეთდება ეს რა. Ეს ფორმა უდრის აი ამის განაწილება 0-ია როცა მატერიალი 0-ზე x-ია როცა x-ია 0-ზე და მატერიალი 1-ზე და 1-ია როცა x-ია 1-ზე. ხალხან ასე წერენ რა. ასე ეს ერთი წერტილი ალბათობას აცვის რა. აი რატო ახლა ეს ას აი ამის განაცლების ფუნქცია მანიხილოთ ე f c ნაკლებია x განაცლების ფუნქციის განმარტება დავწერე 6-ისთვის ალბათობა რომ ეს ჩვენი შემთხვევითი სიდი ნაკლებია x-ზე და გამოვთვალოთ ახლა ეს ალბათობა სხვა სხვა შემთხვევაში ვთქვათ x-ი არის ნაკლები ანტოლი 0-ზე. აი აქ გამიხილო x-ი რომელიც ნაკლები ანტოლი 0-ზე. აქ. აი ტოლიც იყოს, თუმცა 0-ის ტოლი რა არის? აუ, მაქსიმალური ხო 0-ზე მეტი ხო არ არის ნაკლები ანტოლი. აი ეს ხო 0 იქნება ეს ალბათობა, იმიტომ რომ
ი განაცლების ფუნქცია f-ში და f-ში ხო განაცლების ფუნქცია შასრულია, მაგრამ რაზეც ფუნქცია და მაგი 0-სა და 1-ს შორის ღებულობს, მშობლებს, მე ანტოლი 0-ზე ნაკლები ანტოლი 1-ზე. ხო და 0-ზე ნაკლები ყოველ იქნება ეგ. და 0-ია. ეს ალბათობა 0. ხა ახსო ნებისმიერი ცვლა ამშვალებით. ამშვალებით. გამოთვალეთ ალბათობა. მაშინ ახსო x-ი თუ არის იმშვალებიდან 0-სა და 1-ს შორის შვალებიდან. მაშინ აი ეს ალბათობა ტოლი იქნება შემდეგი რამის. აი ეს ალბათობა ტოლი იქნება e c ნაკლებია f minus 1x. მონოტონურობის გამო. თუ x-ი ნაკლებია x-ზე, მაშინ x-ი ნაკლები იქნება წინასახეს. f(x) ხო მონოტონური ფუნქცია. x ნაკლები f - 1x-ზე. იქედან. ფუნქციის წინასახი ავირე იმის x-ის წინასახე, მაშინ x ნაკლები მაგათ. ხო და აი ახლა დასახი წერია. ალბათობა რომ x ნაკლებია რაღაცაზე. ეს რაღაცას ხო რიცხვია f - 1x ხო რიცხვია. აი ეს განმარტების თანახმად განაწილების ფუნქციის განმარტების თანახმად არის x-ის განაწილების ფუნქციაში ჩასმული აი ეს. აი ეს. ალბათობა x-ი ნაკლებია x-ზე, ხო არ f(x)-ი. ამიტომ ეს არის ფაქტობრივად ჩასმული აი ეს, ნიშნავს. f - x. წინასახი ავიღე და კიდე ეს ფუნქცია მოვდე. წინასახეს მოვდები ეს ფუნქცია. ეგ x-ი იქნება. x. ორი ზედაში. ოდა. ახლა თუ აი აქ x-ის ნაცვლად ავიღებთ აი ამას, მეტი ანტოლი 1-ზე რიცხვს. მეტიან ტოლი შეიძლება იქ იქ მკაცრი უტოლობაა, ხედავ ნაკლებია წერია x-ზე მკაცრა. ერთიც რო ავიღო ერთიც. აი აქ ერთიც რო ავიღო. ერთი. ამის ალბათობა 1 იქნება რა. ეს ნაკლები რო იყო 1-ი ამის ალბათობა. და ამიტომ 2-ია იგი რა, ერთის. ას დავწერ. ხო და რა გამოდის ახლა ეს? გამოდის რომ თუ განვიხილავ ბანტოლებას f(x)-ი ям 0-ს ანუ ის რაიც ვანიხრა ამ განტოლებას f(x)-ი უდრის რანს ამ f(x)-ი რატო უდრის იმიტომ რომ f(x)-ის განაწილება ეს 0-ი გამოგვივიდა და თუ განვიხილავ ბავშვო მაშინ x-ის რეალიზაცია ანუ x-ის მნიშვნელობას მივიღებ თუ ავიღებ f - 1 იმ რანდისას თურმე x-ი ორი იქნება f - 1 აი ამის რანდის პასუხი მივიღეთ რომ x-ის მნიშვნელობის მიღება თუ გინდა, მაშინ უნდა აიღო განაწილების ფუნქციის წინასახე თანაბრად განაწილებული რიცხვებიდან. წინასახეს აიღებ f-ის წინასახეს აიღებ და მაგ იქნება x-ის მნიშვნელობა. ასე მივიღე.
Oh, da ha F is 10 sahne ona içiyordu. Tuvar işte F is 10 sahne, 10 sahne çok iyi oldu. O da. Magali da ha normal olur gana çile bir. Tuvar da normal olsun. Da kete bulu. Mere student işi saga. Kete bulu mere iki kvadrat işi saga. Kete bulu. Ay es es mekanizmi muşa ops. Tuvar FD diyor. Normal olur gana çile. Standart olur normal FD. Ayes. Aşin FD diyor. Ayes FD ikisi. Eğer iş yapar da bu kesu olmayı integral minus usaslo bidan x'de fx aris hat minus e kvadrat nahevari det Sen normal ol. O da izgant oluyor ama şimdi doğru çayı çayla bak. Tu es motsemuli bak. Efi çıxadik sakin. Ama şimdi izgant oluyor bak. İkide var ha. X'is nasıl ot? Noyta çıxı yok. X'i. Hayır Eşte gavdolu drans. Da turme kçirde bakhlaşın. Am funksiyis cinasaxe kçirdeba ay am riçxvida, rats rants asats gavdolu riçxvi kho ikneva, etva 0.1 aush. Ginda normaluri ganatsilebis cinasaxe funksiyis, cinasaxe 0.1 cinasaxe. Magi ikneva ksis 1 tsal mishovo. O kide sva rants tu aigeb, ikat, etva 0.2000 tu aigeb, kide cinasaxes aigeb da kide sva ksis miigeb. Kide sayı, kide sva aigeb. Randensa zayıf, rand zindensin ya sahne zayıf da inden kısmiyim. Siz realizasyas. Randensi ben hiç kavuk etmedim. Bu eğer teori. Sıra kanatçıları bir sasık etti kanatçı teori. Bakın normal olunca ama kanatçı. Bakın Excel şi rapi rak etti. Sonra yaz. Da. Ak orivia gaketebuli. Ger ari standartul normaluri. Standartul normaluri. Meri aris nebismier normaluri. Nebismier orives gavaketeb. Ma gavaketeb standartul ger. Oda ai tseri age rats gelaparaket akhla rom 0 ze tanabari ganatsilebi sashvalebit shegvile gavaketoto. Ai tvat simkrive oshe go ikos ek patara is simkrive. Chon ta akha simkrive aris normaluri simkrive. Kho erti gaqopili psi 2 pi ekhalis khat minus t kvadrat nakhva. Simkrive. Mara akha sazogadot abe intervalze sazogadot abe intervalze. Sazogadot abe interval simkrive da chveni normaluri akhla tel gherdzia minus asulev da plus asulevande ara sazogadot abe intervalze. Ara sazogadot abe ra vise mizere abe. Ai rats kontrolebas davtsere vachovo fx as შემთხვევითი სიდი ახლა x-დით გაგნიშნული რა გეხედავთ x-დით და წერია ინტეგრალი მინუსასრულობიდან ახლა x-მდე ხო ნუ ადან x-ინდა მაგრამ არ მინუსასრულობა ახლა აი მინუსასრულობიდან x-მდე და f(x)-ის როლში აქ f(x)-ს რო წერია f პატარა x-ი ჩვენთან არის სტანდარტული სიმკვრივე ერთი გაყობილი ფესი 2 პი და თელიამბა და უდრის რანს გაუტოლებ შეულებიათ აი რაც დავწერე ეგ წერია მაგ fx-ის წერია სტანდარტული ჩვენ. და აი ამის რიცხვს ოჩასვა ვაკ და წინასახეს რო იყოი მაგ იქნება ეს x. ნუ x ამჟამად ჩვენ x-ით იმოქ აღნიშნული აქ x მიწერი. დიდი x შემთხვევით ძი. ხო და ახლა როგორ იყო წინასახე ნორმალური განაწილების ფუნქციის წინასახის პოვნა გინდა ხო და აქვს ვაჩო x-ს შეჩენებული ეგეთი ფუნქცია. აწერია norms inv norms in ეგეთ ფუნქცია აქვს ანუ ნორმალური სტანდარტული ინვერს ნორმალ სტანდარტ ინვერს და აი ამაში არის აკა ამაში fx-ებში რომ გამოიძახებ და norms-ში ამოყვალთ აკა ნულზე ნულზე ნუ
Agera, norms, norms, I assume like this. Standard normal distribution, Aesa. Norms in Chevronevo. Oda, I ask Rogamoiza, get it heba is probability, so runs get it heba, runs, but you would. Racheva Bruno, you get heba. Ayakunam chan chatzerot. Razats unoliet, as a mugit chatzer, okay, is that so that's a root. I could pass you, I get a no intelligent motorment popular, Chevronevo. Sis, which you are mistress. No, no, what on me? I saw it as a neighbor, but I like a little bullyagger. Asitali Micholovar, say, guy, unoli, Asitali, what's head out? Sally? I send you well. Enolier tebia, my formula, Zeut, norm standard, Amisa, res, normins, I amisa, Asitali, as Asitali. Azo asitsali mag realizatsia standartul rogoch chetqotsis. Akha es rom artlas standartul normalul rogoch chevamotsqot. Akhla es daakhloeb. Pirveli qolaze nagdinabiji aris unda amis una histograma agot, amis histograma una agot amis. Oda histograma una iqos simetriuli zaris formis daakhloeb. Centrishit 0, centrishit una iqos 0. En 01-is grafiki misis sinkrivis kho zaris formitsa centrshi 0 unda iqos simetriis gerds oda avagebt akhla ak histogramis ageba tsinas kho gavakitit ra unaqnat akhla raga diapazon unda davanatsero tanabar monakveteba tolisis monakveteba diapazons daqopt da mere magikheba b rangebi da shevitan pinebs da massivsat shevitan akha me ageba shu gaketebuli mak bin range-ები დიაპაზონი აღებული აქვს -1.8-დან 1.8-მდე დიაპაზონი. ოდა რატო ახლა ეს საკმარისი -1.8-დან 1.8-მდე რატოა საკმარისი? ო რატოა და სტანდარტული ნორმალური შემთხვევით სიდე აქ ხო სიგმა ხო 1 წუდრის სტანდარტული ახლა 1 წუდრის და ეს შემთხვევით სიდე ნიშნულობს აღებულობს -1-ში minus 1-ში. მაგის ალბათობა არის 0.70. ოიც 0.70. minus 1-ში მოხვედრის ალბათობა. და minus 2-ში მოხვედრის ალბათობა არის 0.95 უკვე. minus 2-ში. ამიტომ საკმარისია პრინციპში minus 2-ში გავაკეთოთ ეს ჰისტოგრამა minus 2-ში 95% უკვე მონაცემებს უნდა ჩავარდეს ეს. იქით აღარა სავალდებულო იქით უფრო დიდ მონაკვეთში რომ გავაკეთოთ. ეს დაშლა იმის პინ რეინჯებს. ხო და minus 2-2-ს არ გამიკეთებია, minus 1.8-დან 1.8-მდე გავაკეთეთ ისიტყვით. აი აქ წესი და რიგით, აი ამ დიაპაზონში minus 1.8-დან 1.8-მდე. მონაცემთა აი ამ მონაცემთა 95%-მდე უკვე ჩავარდილი უნდა იყოს, ამიტომ ფორმას დაინახავთ, უკვე ფორმა საკმარისი იქნება, ფორმის დასანახავად. აღარ გინდა უფრო ფართე ინტერვა. Ну თუ გააკეთებ ფართეც ხოთა იქნება აგეთიქით კუდებში მონაცემები. აგეთე minus 1.8-დან და ბიჯი ავიღენ 0.4 როგორც ხედავთ. აი დელტა სიგრძე იმის თითო მონაკვეთის სიგრძე. დელტა. 0.4 დიაპაზონით ბიჯი ავიღე და ეს ესენი არის იგი უკვე ინტერვალები. ხოდა მერე ნუ ჩოულებთ როგორც ასე გავაკეთეთ. დეტ ანალიზში შეყვალთ. ჰისტოგრამას გამოიძახებთ. ხო და აი აქ ინპუტი დაუჭობთ. აი ამათ ინპუტში. ხო და ბინებში ჩაუშვებთ ამათ. ბინებში. ხო და აუტპუტში პასუხი სად გამოგვიტანოს რაღაცა მომიჭრით. აი რა თქვა აგერ პასუხი. Ну чат аутпутიც მონიშნულია. ოკეი. ახლა გააკეთა, მეც ახლა გააკეთებული, ახლა გრაფიკი რაღაცა აქ არის, იმის გრაფიკია, საძებნია. აგერა.
ახა ეგეც ცოტა აგერ პრობლემაა თუ არა ისე არა უშავს სიმეტრიული აი აქ ეს უფრო კაი გამოვიდა ეს წინაზე რო გავაკეთე მაგრამ მონაცემს თუ შეცვლი მე ეგი შეიძლება თუ არა რაც მახსოვს აი ყელახამა აქვს გრაფიკი მოგდა ასე იგებ ერთი სიტყვით და ახლა ცოტას თუ გინდა დაასრულებთ ამას ფორმატში შეხვალთ ფორმატი ცოტა უკეთესად გამოჩდეს, ნუ აგერ აქვს ცოტა აქეთ პრობლემა, თო ისე არა უშვებს. Ну, თუ შეცვლი, ახლა 100 მონაცემზე ვაშო ეს ცოტა მონაცემები 100 ძალი, ბევრი უნდა იყოს, ხო, ენი უთასრულობისკენ უნდა მიისრაფოდესო, ასე დავამტკიცეთ ეგი ჩვენ ჰისტოგრამა რო კაი გამოვიდეს. მონაცემთა რაოდენობა უთასრულობისკენ უნდა მიისრაფოდეს და დაყოფათა რაოდენობა უთასრულობისკენ უნდა მიისრაფოდეს. ახლა უთასრულობს ვერ გააკეთებ, მაგრამ 100 ძალი ცოტა პრინციპში და ამიტომ ნუ დაიდეალოთ ეს ამას არ აუშავს კიდე და იგი ხა ცოტა იჯობია იმას. ო პლუს ამას დაყოფათა რაოდენობა ხა ოჩო ძინაზე თუ გახსოვთ რა ვთქვით რომ დაყოფათა რაოდენობა რამდენადაც უნდა დავანაწილოთ. ჩევა არის ეგრეთ წოდებული სტორჯესის ფორმულა. დაყოფათა რაოდენობა რა დავწერე? K უდრის 1 პლუს ლოგარითმი 2 პუნქტი ტენისა. ლოგარითმი 2 პუნქტი ტენისა. ხანდახან ამობენ კუბური პესვი ენის რიგის უნდა იყოს, დავწერე მე თუ ახსოვს კუბური პესვი ენის რიგის. ან მონაცემი თუ ენცალიმა კუბური პესვი უნდა მოიყო და მაგდენ ნაწილად უნდა დაანაწილო. ეს დიაპაზონი. ან იმ ფორმულით როგორც გითხარ, 1 პლუს ლოგარითმი 2 პლუს ტენისა. ხო და ახლა მე ახლა არა დაცული ეს ისე გავაკეთე რა, ჩემ ყანაერად. 100 მონაცემზე 7 გამოდის, 7 მონაკვეთად მაგენ დამენაწევრებია, მე მეტად გავაკეთე. რამაც მოიწვია. ანუ პრინციპი გასაგებია, მგონი ისე თუ ასე დაახლოებით თანაბარი კარგად გამოდის. სიმეტრია 0-ის მიმართ, ხადი, აი -0.2, 0.2. აქ სადღაც 0 იყო შუაში. სიმეტრია 0-ის. ეს ერთი რევიზია. ახლა მეორე რევიზია. თუ ყველაფერს სწორად ვაკეთებთ, მაშინ ამ რიცხვების საშუალო არითმეტიკული ხო 0 უნდა გამოვიდეს. თან ახლოს. ولا نو اكو شيئ لا داتول دا اويريج اويريج ودا اماتي مونيشنوب دا داخوراوت او تيتكيش 0يا را مينوس 0.006يا را ديس او راوش تان اخلص را ساكوت ودا დისპერსია უნდა გამოვიდეს 1. ამის ამ მონაცემების სტანდარტული გადახრა. გინდა დისპერსია, გინდა სტანდარტული გადახრა. უნდა გამოვიდეს 1. ამათი. ო და ამასაც გინდათ მექანიკურად ხელით გამოვიდეს დისპერსიას, გინდათ აქვს ამას ფორმულა სტანდარტ დევიეიშენ ან ვერიანს, რომელიც გინდა იმდეს აქ გამოვიძახოთ. ახლა სტანდარტ დევიეიშენ მაგალითად standard deviation სწორად დავეწერებას აა ეს standard deviation ოდას ანუ ახლა გამოთვალოთ standard deviation ამათი აი ამათი აი 1.1-ია რა, ხო ხედავ და რა, აი 1-ია. 1.07, ახლა უფრო აი 1-იანი standard deviation. Ну, სწორია ყველაფერი. ფორმატს ну, ისე თუ ასე, ამ 100 მონაცემის კვალობაზე დაცულია და პარამეტრები შენარჩუნებულია 0-თან და 1-თან ახლოსა მათემატიკური საშუალო არითმეტიკული და დისპერსია. მათემატიკური ლოდი 0-ია, დისპერსია 1-ია და ახაც ასე უნდა იყოს. ეს n01-ის გათამაშება. ახლა ვაშობო ნებისმიერი ნორმალურის გათამაშება. ნებისმიერი ნორმალურის. აი n μ σიგმა კვადრატს. ეს ვაშობო დაიყვანება ცხადია n01-ის გათამაშებაზე. n01-ის, იმიტომ რომ კავშირი n μ σიგმა კვადრატსა და n01-ს შორის.
გახსოვთ როგორ მიიღება მარტივად აი ენ ენ მიუსი მომატე როგორ მიიღება იღება 구기나 로미고 엔 뮤 시그마 퀘드라트 이게 돌리게다가 시그마 젤 엔 로리 1 뮤스 뮤 카우시리 네비스미어 노르말ურ განაწილებასა და სტანდარტულ ნორმალურ შორს ასე იქნება n01 თუ ნიშნულობა თუ იცი მაგის საშუალებით მიიღებ n μ σigma კვადრატს ნებისმიერს. ხო და აი ადვილს არა ძენ საჩვენებენ აი ამის განაწილების ფუნქცია რო ისე გამოვა. აი როგორ იქნება დავუდეთ ამისთვის იგი ალბათობა აი ეს n μ σigma კვადრატი ნაკლებია x. აი ეს განაწილების ფუნქცია უნდა მივიღოთ, რაცა ამის ნამდვილში უნდა მივიღოთ. ამის საშუალებით. აი ეს იქნება ალბათობა, რომ ეს ნაკლები და x. სიგმა გამრავლებული n ნული ერთს პლუს μ ნაკლებია x. ეს ტოლი იქნება აი ეს გამოსახოთ ახლა. ეს ტოლი იქნება n n01 ნაკლებია x მინუს μ დაყოფილი სიგმაზე n01 გამოსა მ ვადავტარე სიგმა გავყავ. და ახლა გაწერია რა უგვიდი ბავშვო? აქ წერია ფაქტიურად რაც მივიღეთ ალბათობა რომ სტანდარტული ნორმალური შემთხვევის სიგნალი ნაკლებია ამაზე. ეს განმარტების ძალით არის სტანდარტულ ნორმალური ფუნქციაში ჩასმული აი ეს x-ის მაგნიტ. ახლა მეცალა x-ი ماشي ეს იქნებოდა ჩვეულებრივი სტანდარტული ნორმალური განაწილების ფუნქცია, ანუ ინტეგრალი. აი ეს იქნებოდა ამაზე. შეფარდებული s-ი 2p ინტეგრალი მინუს სასრულობიდან x-ამდე, აი x-ი როგორ ვიღო, აქ ამის მაგალითად. ეს იქნებოდა ეყარის ხარ მინუს t კვადრატ ნახევარი d. ეს ალბათობა არის განაწილების ფუნქციის განმარტება. აწერი. როგორ ვიღო x-ი? აჰა, x-ის მაგალითად თუ ეს ამას ჩაწერ ან გამოსახულებას, მაშინ ხონა ჩასვა ეს იქათ ეს მაგალითად, სადაც არის. გადის თვითონ. და ჩასვა ახლა და ნახ მიიღებს უბრალოდ იმით განაწილების ფუნქციას. აი აქ. ჩასვათ 1 შეფარდებული s 2p ინტეგრალი მინუსასრულობიდან x-ამდე. აი აქ ჩასვათ ახლა. არის ხარ მინუს ნუ x-ი აღანზე აქ ეს დავწერ ახლა. e minus μ კვადრატი 2 sigma კვადრატთან და d ბავშვო უნდა აიღო და ხა ამის დიფერენციალი d t იქნება როგორ დაყოფილი sigma-ზე. ეს მაგალითად ხო ჩავსვი x minus μ გაყოფილი sigma-ზე და მაშინ d t ხოვნა იპოვო დიფერენციალს რო იპოვით ერთება dx გაყოფილი d t გაყოფილი sigma-ზე ხო ფაქტიურად და ყოფილი სიგმაზე. ეს სიგმა გამოვა გარეთ და დაждება აი აქ. ასე. ხოდა, აკი არა. აი აქ. ასე. და აი აღარ აწმივიღეთ ეგა. აი რაც მივიღეთ. ის არის უბრალოდ განაწილების ფუნქცია იმ n μ სიგმა კვადრატისთვის. აი ხო წერე 1 გაყოფილი ფსი 2π სიგმა ინტეგრალი მინუსასრულობიდან x-ამდე ხარისხად მინუს t მინუს μ კვადრატი ეს არის ამის განაწილების ფუნქცია. ამიტომ სწორია ეს წარმოდგენა ეს კავშირი.
Atveria, sorry. And no, sir, I must. O da ახლა აქიდან გამომდინარე თუ მეკითხებიან ნებისმიერ ნორმალური სიმულაციას ისევე 0-1 საშუალებით გავაკეთებ. ამას და ასე აკეთებ მანდაც. Ნიც აშავოთ ეი არ მინდა. Ay da bir seri ay başım lo ays ays en sami de 16 bak kahagebule nu samia sivadi 16 o da ays turme ay seri formula 4 ger 12 da 12 e 01 4 ari standartul gadakh sigma o da mu ari 3 da eseni uko ikneba esegi en sami 16 bis uqval en sami 16 ახლა ამისთვისაც შეგვიძლია შევამოწმოთ, ეგ თუ მართლაც კარგად მივიღეთ, თუ კარგად საქმე, ამისთვისაც შემიძლია ახლა ავაგოთ ჰისტოგრამა. ამისთვისაც ავაგოთ ჰისტოგრამა. Ну, კერძოდ ახლა ამის დანაყოფებს როგორ გააკეთეთ ბინებს? აქ სტანდარტული გადახრა 4 სუდის. 4 სუდის სტანდარტული გადახრა. ამიტომ საკმარისია დანაყოფა გავაკეთოთ -8 შუალედში, მაგალითად, -8, 2 სიგმა და 2 სიგმა აკეთეთ. 4 არის სიგმა და 2 სიგმა 8 იქნება. -3 და 8-ამდე რომ დავანაწევრო, საკმარისად ფორმას დაინახავთ. ხო და აგერ ისეი დავწეროთ ახლა თქვა აგერ -8. და ნუ 2-2 მივსეთ ბიჯი თუ ახლა 2-2 შეიძლება არ ვიცი ზუსტად კას, მაგრამ იყოს -6 -4 -2 0 2 4 6 და 8. აი დავანაწევეთ დიაპაზონი +2 სიგმა -2 სიგმა ინტერვალში გავაკეთებ ესე დაყოფას. ხო და ახლა უკვე შეხვალთ ისევე აკა ჰისტოგრამში გამოიძახებთ ამას. მოგონ დაი ახახა ჩავყაროთ ესენი. სასიცარ. აი აქ ბინებში ინებში აი ესენ, რაც ახლა გავაკეთე -3-დან 8-ამდე. ინებში. აქ პასუხებში მომელეკაცა მონიშნოს სადღაც აგერ. აგერ. Ну ჩარტი, ჩარტ აუტპუტიც გვაქვს. ო. Ну ახლა შოუეკ ჯობდა გავაკეთებია, კა როგორც საჭირო აი ეს ახლა ხედავ მე რომ არა არ იქნება არა სიმეტრიული პლატი არა არა სიმეტრიული აგერა მაგის გრაფიკი არა სიმეტრიული პრინციპში აი ნუ სხვა სხვა მიზეზების გამო ერთი ცოტა მონაცემია და მე მეორე დაყოფთა რაოდენობა კარგად არ გავაკეთე აი ეს გავაკეთე ეგ ამარა უფრო ნაკლებად რო წავშალოთ ახლა про патара შუალედებად რომ გამეკეთებიო თქვა -5 იყოს აქ -5 მე -2 ხო მე კიდე 3 რომ მივუმატოთ 1 იქნება მე კიდე 3 4 იქნება მე 7 იქნება და აი იყოს ეგენ აღარ მინდა თქვა აქ მომდენი ახლა ეს ერთი ინტერვალი 2 3 4 5 6 და 7 7 ინტერვალი გამოიცა. მაგრამ ისე შევამოწმე ხა. Я перерихнула ეგი. ოპები რო ეს კი არ იყოს. მაგრამ თქვა ეს ათ აგერო დავსვათ. ესეც მონიშნოთ. ახლა სადომაც არ გამოდის ეგ ესეა. მოგე თეორია ასე მუშაობს, როგორც მეკითხა, ახლა ადმოც მარჯვენა მარცხენა სიმეტრია გამოდის, მაგრამ ესეც ისე უნდა გამოვიდეს. ბევრ მონაცემებზე გამო
როგორც ნორმალურ გამოც სტანდარტული ასე გამოვიგეთ. დაყოფეს თუ კარგად გააკეთებ, დაყოფათ რაოდენობა, ну ახაც არასიმეტრულად დავყავით თან და აი ეს ესე იგი საფუძვლად რაც უდევს ამ განაწილებას სიმულაციებს. Ну კიდე შეგვიძლია ხამის რევიზია კიდე როგორ ისევ რო დავთვალოთ საშუალო არითმეტიკული და გამოვიდეს სამი სტოლი დაახლოებით, ну ასე ბევრი მონაცემებიც ოღონდ და დისპლეი უნდა გამოვიდეს 16, ანუ სტანდარტული ახლა არის 4. და აკაც ახლა დათვლი დაგერე ეგერეიც მაგალითად ბრის ეგერეიჩ ამათი ну 3.17-ა 3 უნდა იყოს 3.17-ა ას მონაცემში არ აღუშავს. О да, кац. Стандарт девиашн. Стандарт девиашн. Амати ро гаакетот. Се. Сантели 58-а, 4 უნდა იყოს, მაგრამ არა 4 სამწუხარო. Ай, ჩვენ თქვით რომ ეს ზღარდი თეორემა პრინციპში და ამ 100 მონაცემზე არ შეიძლება არ იყოს სწორად, მაგრამ აი სტანდარტულზე უფრო სუსტი ზუსტად იყო პრინციპში ფორმაც და ისიც და აი აქ ახლა არ გამოვიდა, მაგრამ მონაცემზე გამო ნუ ყოველშვიდ მათემატიკური აპარატი მოგესმოდეს და ახლა იქ ექსელში მე რაც მეც გააკეთებ მონაცემს უკეთესი ესე მათემატიკური აპარატი რა არის რომ დამყარებული აზია რომ თუ განაწილების ფუნქციაში ჩასვავ თავისივე შემთხვევით სიდიდეს, თავისივე შემთხვევით სიდიდეს. გებულობ თურმე შემთხვევით სიდიდეს, რომელსაც თანაბარი განაწილება აქვს 0-1. გებულობ ამას. ო და აქედან გამომდინარე განიხილავ განტოლებას f(x) უდრის რანს 0-1. f(x) უდრის 0-1. და მაგის წინასახი არის პასუხი. სის რეალიზაცია იქნება მაგის წინასწარ f-1 u0-1-ისა. იღებს ის მნიშვნელობებს. ესა მათემატიკური აპარატი. და ამის მიხედვით გააკეთებ, ახლა ამბენზინა ნეს გააკეთებ, რაც მეც გააკეთებ უკეთეს. აი დღეს ვიყოფა თქვენ დავიღალე. მოკლედ უწყვეტი შემთხვევით სიდის სიმულაციაზე გქონდა საუბარი. მომდენოზეთ სტუდენტის განაწილებას გავაკეთებ და ხი კვადრატს გავაკეთებ. კიდე იქაც ნახავთ რომ კარგად გამოდის სხვადასხვა. აკაც ახლა რადგან დღეს არ გამოვიდა სიმეტრიული მეორე და ადრეს უნდა მოდიოდა ხა? დარიცხვები დაშნა ამიტანა. ო. აი, რამე კითხები თუ არა გაქვთ, გაგემშვიდობებით. დღეს. ლექციებს დადი ხართ? ძმო, დადი ხარ ლექციებს? ამ პირას არ ყოფილი. ო, ჩატარდა ისე, ხო? ო, კაი, მოგლოდ დავეწევთ ლექციებს მაშინ. ეს დაგემშვიდობებით მაშინა. კარგია.